ყველამ ვიცით რომ ის ისპანკიდან დაწყებული რომელიც კარგად არის აღწერილი ეხა გრიპი ზამთარი არის გრიპი როარ იყოს ხო მე ეხა გასაგებია რომ იმის და მიხედვით რომელი ვირუსი ცირკულირებს ხოლმე ავადობა ან მეტია ან ნაკლებია შედეგების ნაკლებად დრამატული ან მეტად დრამატული მეტად ხდება ხოლმე ნუ ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა მაგრამ ნუ სამწუხაროდ ადამიანები ძალიან ადვილად ემორჩილებიან და ესეთ პროპაგანდა იყო ჩვეულებრივი პროპაგანდა იყო ჩვენი მტრული სახელმწიფოსი რომელიც ისე გამოიყვანა რომ მთელ მსოფლიოში გრიპი იყო მარტო საქართველოში და ისიც არასოდეს ვარ ყოფილა ისეთი გრიპი ნუ და ხოჭური ტურისტული სეზონი საკმაოდ ჩააგდეს ზამთარში ამითი და ჩვენმა მასმედიამ ამას ხელი შეუწყო. ამიტომ მე ძალიან მადლობელი ვარ ხოლმე, თუ ჩვეულებრივი ამბავი ხა ზამთარი მოდის, ხა მეორე 20 კვირიდან მთელ ევროპაში გააქტიურდა ისე ზედამხედველობა ვთქვა. რას ველოდებით, რა მოლოდინია? ჯერჯერობით ყველგან სიტუაცია ევროპის რეგიონში გრიპის ვირუსი თითოეულა არის ვთქვა დაჭერილი ზოგიერთ ქვეყანაში. ჩვენთან ჯერჯერობით გრიპის ვირუსი არ არის, აი უკვე სამი კვირა რაც ასე ვთქვათ აქტიურ ზედამხედველობაზე გადავედით. თავიდან რინო ვირუსი ცირკულირებდა და ადენო ვირუსი, აი ამ ბოლო კვირაში გამრავალ ფერონდა გაციების გამოწვევი ვირუსები, რინო ვირუსი ისევ არის, მაგრამ დაემატა სხვა შორის პარაგრიპის ვირუსი ცირკულირებს, დაემარტა ბოკა ვირუსები და კორონა ვირუსები და სხვა შორის ენტერო ვირუსიც გამოჩნდა. ანუ ნუ ჩვეულებრივი გაციების ვირუსები რაც ქვია. ნუ გრიპის ვირუსი ჯერ არც ა, არც ბ, არ გამოჩენილა, არც ველოდებით ჯერჯერობით ასე თქვა. ნუდის ველოდებით უფრო. უფრო ალბათ ასე ნოემბრის მეორე ნახევარში უნდა გამოჩნდეს ასე თქვა იშვიათად ვირუსები და მერე მატება უნდა იყოს უკვე რაღაც დეკემბრის ბოლოსაკენ პირველი ასეთი მატება, მაგრამ ჩვენი პროგნოზი ისეთია, რომ წლევანდელი სეზონი, თქვათ, გაცილებით უფრო წყნარი იქნება, ვიდრე შარშანდელი სეზონი იყო. და სხვა შორის, ვისაც აინტერესებს, შეუძლია ჩვენ ვებ გვერდზე შევიდეს და ყოველ კვირეული გრაფიკი დევს, როგორი ავადობა ამ კვირაში და როგორი იყო აი ავადობა შარშან ამ კვირაში და როგორი იყო შარშან წინ ამ კვირაში ავადობა. ანუ შეადაროს. კი, სამი წლის ავადობა შეუძლია შეადაროს.